მალე ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულო საჯარო მოხელეთა საკონკურსო საატესტატო კომისია შექმნის, რომელსაც საკრებულოს თავმჯდომარე უხელმძღვანელებს. ამ და სხვა საკითხებზე დღეს ბიუროს ხტომაზე იმჩნევეს. საჯარო ადმინისტრაციული წარმოება საჯარო მოხელეთა საკონკურსო საატესტაციო კომისიის შექმნის მიზნით 22 მაისს დაიწყება. დღეს ოზურგეთის საკრებულოს ბიუროს ხტომაზე კომისიის შექმნასა და იმ პერიპეტიებზე იმსჯელეს, რაც ზოგადად კონკურსსა და ატესტაციას მოსდევს. საკონკურსო საატესტაციო კომისია, თავმჯდომარე, მხოლოდ ატესტაცია თუ კონკურსი, ჩატარების ვადები, ეს ის დეტალებია, რომელზედაც დღეს წარმომადგენლობითი ორგანოს დეპუტატებმა იმსჯელეს. ჩვენ ამ ეტაპზე შევძელით რამდენიმე სამუშაო შეხვედრებით, უკვე ინფორმაციების თავმოყრა, ქონდა შეხვედრა პროფესიული კავშირების თავმჯდომარესთან, ბატონ ირაკლისთან, რომ საქმეზანდებოდა და მან აღვითქვა სურვილი და თანხმობა, რომ პროფესიული კავშირები მიიღებენ მონაწილეობას კონკურსში, ასევე ქონდა საუბრები რამდენიმე დამოუკიდებელ ექსპერტთან, რომელთანაც დაეგზავნება ჩემგან წერილები და მათი თანხმობის შემთხვევაში მიიღებენ მონაწილეობას კომისიის შემადგენლობაში. მთავარი არის ხოლმე, რომ კომისია იყოს კომპეტენტური, რომელთაც საშუალება ექნებათ, რომ მომზადდეს ტესტები, ტესტირების შემთხვევაში ან გასაუბრების შემთხვევაში შეძლონ მაქსიმალურად ამოწურონ ის შესაძლებლობა, რომელიც საჯარო მოხელეს ან კონკურსსაც გააჩნია. ბიუროს ხდომას ის საჯარო მოხელეებიც ესწრებოდნენ, რომელსაც კანონი ატესტაციის გავლას ავალდებულებს. საქართველოს კონსტიტუცია, კანონი თვითმმართველობისა და საჯარო სამსახურების შესახებ. ეს ის საკითხებია, რომლის ცოდნაც საჯარო მოხელეებს აუცილებლად დასჭირდებათ. მივესალმები საკონკურსო საატესტაციო კომისიის შექმნას და ამ პროცესის დაწყებას. მიმაჩნია, რომ აუცილებელია საჯარო მოხელეს გააჩნდეს რაღაც გარკვეული ცოდნა სხვადასხვა კანონების მიმართ. ჩვენ მართალი არ ჩამოყალიბებული ჯერ კომისია, მაგრამ ვიცი ძირითადი კანონები, რასაც იქნება ტესტები და თუ გასაუბრება, ეს არის კონსტიტუცია, ზოგადი საჯარო სამსახურის შესახებ კანონი და კიდევ რამოდენიმე კანონი. მე ვფიქრობ, ეს აამაღლებს როგორც ჩვენს ცოდნას გარკვეულწილად, ასევე გაზრდის საზოგადოების დობას ჩვენს მიმართ და ტესტირების შედეგად უკვე დანიშნული ადამიანების საზოგადოებას ექნება ნათელი წარმოდგენები, ისინი არიან მართლაც კონკურენტუნი არიანები. დღესვე ბიუროს ხდომაზე სარეზერვო ფონდიდან მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის ავტომანქანების ტექნიკური მომსახურებისა და რემონტის ხარჯებისთვის 2500 ლარის გამოყოფის საკითხი არასრულყოფილად მომზადებულად მიიჩნიეს და პროექტის დეტალური გაწერა მოითხოვეს. ჩვენი ლოგიკური შეკითხვა, რაც საფინანსო სამსახურის მიერ გაგვიჩნდა, ეგ იყო სარეზერვო ფონდიდან თანხების გამოყოფას მუნიციპალიტეტის ავტომანქანების შეკეთების მიზნით. ვფიქრობთ, რომ ამ შემოსულ პროექტს არ უნდა ახდეს აუცილებლობა, თუ რატო არის სარეზერვო ფონდიდან თანხების გამოყოფა იმისთვის, რომ მანქანები შეკეთეს, რომელიც არ ახდა წარმოადგენელ პროექტს და ჩვენ მივეცით მიმართულება საფინანსო და შესაძლებლობის სამსახურს, რომ საკრებულოს ხდომამდე ესეთი დასაბუთებული პროექტი შემოიტანონ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე, რომელიც 22 მაისს გამართება, ამ და სხვა საკითხებზე იმსჯელებენ.